2021 წელი წარმატებით დასრულდა. ადამიანური მონდომების, გამართული სისტემების და ეფექტური ბიზნეს პროცესების სინთეზის დამსახურებით თეგეტაში საუკეთესო წელი დავხურეთ. Გასული წელი ბიზნესის ყველა მიმართულებით გამორჩეული იყო, რაც გულისხმობს ბიზნესის ყველა კომპონენტში პროგრესს. Სწორედ ამის დამსახურებით წელს ჩვენ რეკორდული გაყიდვები ჰქონდა და მივუახლოვდით 850 მილიონი ლარის ნიშნულს. 2020 წელს ჩვენ დავიწყეთ Agile ტრანსფორმაცია, რამაც ერთის მხრივ დაგვანახა გაზდის შესაძლებლობა, ხოლო მეორის მხრივ გაუმჯობესების პოტენციალი. Სწორედ ამის გათვალისწინებით 2022 წელს ჩვენ შექმნით კიდევ უფრო წარმატებულ ბიზნეს მოდელს. Ჩვენი მიზანია შექმნათ მდგრადი სტრატეგია, სადაც რისკები იქნება მაქსიმალურად დაზღვეული. 2021-ში ჩვენ 2000-მდე ავტომობილი გავყიდეთ, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოში გაყიდული ახალი ავტომობილებიდან ყოველი მესამე ჩვენია. ძიმე ტექნიკის მიმართულებით ასევე წარმატებული წელი ჰქონდა. ჩვენ გავინტკიცეთ ბაზრის ლიდერის სტატუსი და ჩვენი წილი 50%-ს აჭარბებს. წელს ასევე დავასრულეთ ქალაქ თბილისის მომარაგება ავტობუსებით. ჯამში თბილისში 500-მდე ავტობუსი მოძრაობს, რომელიც ჩვენს მიერ არის შემოყვანილი და ეს პროექტი ჩვენთვის ძალიან საამაყოა. მნიშვნელოვანია გეოგრაფიული დივერსიფიცირების საკითხი. ჩვენი წარმომადგენლობები წარმატებით მუშაობენ სომხეთში, აზერბაიჯანში, უკრაინაში, უზბეკეთში. უზბეკეთში ასევე გვაქვს Volvo სადილეროს წარმომადგენლობა და წელს უკვე პირველი ნაბიჯები გადავდგით გაერთიანებულ ემირატებში. ავტომობილებისა და მძიმე ტექნიკის მიმართულები წელს ჩვენ პორტფელს მნიშვნელოვანი ბრენდები შეემატა, როგორიცაა Polaris, Bomag, Leapheer, Hino, Renault და BMC. სწორედ ესა იმის დასტური, თუ როგორ გვენდობია მსოფლიოს ბრენდები და როგორ მივყვებით იმ არჩეულ ვექტორს, რომელიც 27 წლის წინ დაიწყო და ყოველწლიურად ვითარდება. მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა CSR-ის მიმართულებით. ჩვენთვის პრიორიტეტული იყო ქალთა გაძლიერების პროგრამა, რომლის ფარგლებშიც სხვადასხვა საერთაშორისო კომპანიასთან ვითანაშრომლებთ. ჩვენთან სატვირთო მიმართულების სერვისში დასაქმებულია არაერთი ქალი, რომელიც დღეს უკვე შემდგარი ავტომექანიკოსია. წელი ზრუნვის კამპანიით დავასრულეთ. შექმნით CSR პლატფორმა Tegeta Care, სადაც გაერთიანებული არის ათეულობით ბენეფიციარი. ამ ზრუნვით გვინდა შექმნათ ის დადებითი ემოცია, რომელიც ნამდვილად ცვლის სამყაროს. 2022 წელს ვიწყებთ კიდევ უფრო ძლიერი გუნდით და კიდევ უფრო მეტი ენერგიით. ჯერა რომ ნებისმიერი მიზანი, ნებისმიერი პროექტი შესრულებადია, ვინაიდან გვყავს გუნდი, ადამიანები, რომლებიც დარწმუნებული ვართ თებს გადადგამით.